ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოში დემოკრატიის გამოწვევების შესახებ რეზოლუცია მიიღო. რეზოლუცია საქართველოს პარლამენტს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის სრულად და დაუყოვნებლივ გაწვევისგან მოუწოდებს. საგანგებოდ საქართველოს საკითხზე გამართულ დებატებს ქართველი დეპუტატებიც ესწრებოდნენ, მათ შორის რუსულ კანონზე ხელმომწერი კანონმდებელი გივი მიქანაძე. ქართული ოცნება ამ სხდომის გადადებას ცდილობდა. საპარლამენტო ასამბლეა ღრმა შეშფოთებას გამოთქვა საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე, რომლებიც იწვევს სერიოზულ შეშფოთებებს საერთაშორისო დემოკრატიული ნორმებისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ ქვეყნის ერთგულებისა და მისი მზადყოფნის შესახებ და იწვევს წევრობისა და ევროპის საბჭოში გაწევრიანებით აღებული ვალდებულებები. ასამბლეა მიიჩნევს, რომ ეს კანონი, ისევე როგორც საქართველოს პარლამენტის მიერ მისი მიღების წესი, შეუთავსებელია ევროპულ დემოკრატიულ და ადამიანის უფლებათა სტანდარტებთან. ასამბლეა მიიჩნევს, რომ ამ კანონს არაფერი აქვს საერთო არაკომერციული სუბიექტების, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების, ორგანიზაციებისა და მედიის ფინანსურ გამჭვირვალობასთან, რომლისთვისაც საქართველოში უკვე არსებობს ყოვლის მომცველის საკანონმდებლო ბაზა, ისევე როგორც არაფერი აქვს საერთო ფარული და მანკიერი უცხოური ჩარევის პრევენციასთან, პირიქითი სამოქალაქო საზოგადოებასა და მედიაზე ხელისუფლების გადაჭარბებული კონტროლის საშუალებას იძლევა. ამიტომ კანონი დაუყოვნებლივ მთლიანად უნდა გაუქმდეს. დღეს საქართველო მთავარი თემა არის ევროპის, როგორც პოლიტიკურ დღესასწაულში, ისე ყოველდღიურობაში. საქართველოს ნაკრებმა აჩვენა საოცარი თამაში და მოიპოვა გამარჯვება და ყველა ამაზე საუბრობს. და მეორე, რომ ევროსაბჭოში იმართება პოლიტიკური დებატები საქართველოში დემოკრატიის გამოწვევებზე. საქართველოს ხალხის ხმა ესმის ევროპას. ევროპა მარტო არ დატოვებს საქართველოს. დოკუმენტში წერია, რომ რუსული კანონის მიღება გადამწყვეტ არჩევნებზე უარყოფით გავლენას იქონიებს და შესაძლოა დღის წესრიგში შედეგების ლეგიტიმაციაც კი დადგეს. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება არ შეიძლება განიხილებოდეს საქართველოს მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებისგან იზოლირებულად, რომელიც 2024 წლის 26 ოქტომბერს გაიმართება. ასამბლეა შიშობს, რომ ეს კანონი უარყოფითად იმოქმედებს ამ არჩევნების ჩატარებაზე, მისი შედეგის მიმართ დაინტერესებული მხარეებისა და საზოგადოების ნდობაზე, რამაც შეიძლება გავლენა მოახდინოს არჩევნების ლეგიტიმურობაზე. ეს განსაკუთრებით აქტუალურია, რადგან ამ კანონის მიღებამ, მიუხედავად ქართულ საზოგადოებაში ფართოდ გავრცელებული წინააღმდეგობისა, მოახლოებული არჩევნები გარდაულად აქცია დე-ფაქტო რეფერენდუმად საქართველოს დემოკრატიული ტრაექტორიისა და საგარეო განლაგების შესახებ. საგრძნობლად გაზარდა ფსონები ამ არჩევნებში, გააძლიერა პოლარიზაცია და დაძაბულება წინასაარჩევნო გარემოში. რეზოლუციაში საპარლამენტო ასამბლეა შეშფოთებას გამოთქვამს აქტივისტების წინააღმდეგ პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტების გამო. ასამბლეა ღრმად შეშფოთებულია პოლიციის მიერ ძალის გადაჭარბებული და არაპროპორციული გამოყენებით, ძალადობრივი თავდასხმებისა და დაშინების კამპანიის გამო. დემონსტრანტების, სამოქალაქო საზოგადოების, აქტივისტების, ჟურნალისტებისა და პარლამენტის წევრების მიმართ, რაც უთანხმოებისა და განსხვავებული აზრის კანონიერი გამოხატვის ჩახშობის ტოლფასია. ასამბლეა ასევე შეშფოთებულია, რომ ეს თავდასხმები და დაშინების აქტები ხელისუფლების მიერ არასაკმარისადაა გამოძიებული და დაგმობილი და რომ ამან შესაძლოა შექმნას ასეთი ქმედებების დაუშჯელობის ატმოსფერო. ასამბლეა ხაზს უსვამს, რომ მსგავს ქმედებებს ადგილი არ აქვს დემოკრატიულ საზოგადოებაში. ასამბლეა შეშფოთებულია, რომ არსებობს რეალური შესაძლებლობა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ რუსული სტილის კანონის მიღების შედეგად სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებმა, რომლებსაც აქვთ არჩევნებზე დაკვირვების ხანგრძლივი და დიდი გამოცდილება, ვეღარ შეძლონ არჩევნებზე დაკვირვება. საქართველოს შესახებ რეზოლუციის დოკუმენტს მხარი 66 დელეგატმა დაუჭირა, წინააღმდეგი მხოლოდ 4 იყო. რეზოლუციის ავტორები კლოდ კერნი და ედიტ ესტრელა არიან.